ქარხანა ვაქცინის მასობრივი მიწოდებისათვის ემზადება. პირველი სადაც კომპანიის მიერ შექმნილმა COVID ვაქცინამ ავტორიზაცია გაიარა გაერთიანებული სამეფოა. ბრიტანული მარეგულირებელი სააგენტო ფაიზერის პროდუქციას წარდგენდან 23 დღეში დადებითად შეხვდა და დაამტკიცა. ამერიკის მთავარი ინფექციონისტი ენტონი ფაუჩი მიიჩნევს, რომ ქვეყანა მიჩქარა, თუმცა გაერთიანებული სამეფო ვაქცინაციას უკვე მომავალ კვირას დაიწყებს. ვაქცინა მცდებზე 95%-იანი ეფექტიანობა აჩვენა.